ადამიანზე, რომ იმედო ხატური. იმედო ხატური? აი მეგობრებო, კაცი რომელმაც იცის აი დღეს რაც სჭირდება ადამიანებს. ეს არის კაცი, რომელმაც ყველაზე კარგად იცის სხვა შორის. პოეზია, მხატვრობა, მაგრამ პიარის დიდოსტატიც არის რა, პიარის. ესე იგი, მისი გვერდი არის ალბათ ყველაზე ძლიერი რა კომპიუტერის. მოწოდებები როგორი არის? ხო. აი გეთანხმებით. აი კაცი როგორი არის, ცით? მისი პოეზია საოცრად ხატავს. იმედო, ასევე ძალიან მაგარი ხატავი. მისი პოეზია არის მეგობრებო, აი რა გამიხარდა რა. მე შენ პოეზია უკეთ ვიცი რა, შენ აქ ორი წაიკითხე, მე თითქმის ყველაფერი მაქვს წაკითხული, იმიტომ რომ იქ რასაც დედი ყოველთვის კითხულობ და მისი პოეზია არის ერთ-ერთი ყოვლის მომცველი. კაცი, რომელიც რითაც დაახშული თემა არ არსებობს. კაცი, რომელიც წერს ყველასა და ყველაფერს. მე მინდა ესე გააგრძელო, ეს ძალიან დიდი ამბავია და დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრს მიაღწევ. აპლოდისმენტები ამ ადამიანს.